სიყვარული ტანჯვა, ტანჯვა ვალი და მსხვერპლი უზომო სიყვარულისა, ამბობს ერთი ჩვენი ქართველი პოეტი. მართალიც არის, სიყვარულში თვითონ სიყვარული უნდა ეძებოს კაცმა. სიყვარულში თვით სიყვარული უნდა უყვარდეს სიყვარულისთვის კაცსა და არა რაიმე სურვილისათვის. სადაც გამოერევა ადამიანის მე, იქ უთუოდ უნებლიეთ წარმოსდგება მონებაცა ერთისა მეორეზედ. Უფრო უძლურმა უნდა დაუთმოს უფრო ძლიერს. Იქ იქნება დესპოტობა, მონება და არასრული ერთხმოვანი ჰარმონია ორთა თანასწორთა სულთა, რომელთა შეერთება შეიქმნს ხოლმე ერთ დაკარგულ ერთარსებასა. უნდა დაივიწყო შენი მე და შეერთდე იმის მესთან. მაშინ აღსრულდება მნიშვნელობა სიყვარულისა. მაშინ გადაიშლება მთელი სხვა ტანჯვისა. წმინდა ილია მართალი, ჭავჭავაძე. ყავი 22 წლის და მეტეხის ტაძრიდან მრევლი წავედით შიომღვიმის მონასტერში. გავიცანი ჩემი მეუღლე შიომღვიმის მონასტერში და ორთვეში სულ რაღაც ორთვეში გავყევი მას ცოლად. ოჯახი შექმნა ისეთი რთული საკითხია, რომ კარგად ვიცით ახლა რომ ეკლესიურად აი მეუღლეობა რასაც ქვია, რომ ერთ უღელში ორი ადამიანი უნდა იყოს ასე თქვა სიმბოლურად ჩებმული და ისეთი მნიშვნელოვანი საკითხია, რომ მე მაგათად ლოცულობდი, მეცოვედრებოდი, რომ ისეთი ვიღაცა გამოჩენილიყო, ვისთანაც მთელი ცხოვრება მომიწევდა ყოფნა და აი ღვთისშეწენით მართლა გამოჩნდა ასეთი ადამიანი და დღესდღეობით ერთათა ვართ უკვე ჯვარის დავიწერეთ, რა თქმა უნდა და ვფიქრობ, რომ ბედნიერი ოჯახი გვაქვს, მიუხედავად იმისა, რომ აი რა შურის გაზდა ძალიან ძნელია. აი მე როდესაც ვფიქრობ ბავშვების აღზრდაზე, ყოველას თავისებური დიახ მიდგომა აქვს შულების აღზრდასთან დაკავშირებით და ჩემთვის როგორც ქრისტიანისთვის და ანუ მორწმუნე ადამიანისთვის თავი არის რომ ღვთისათნო შულები აღიზარდონ. ჩვენ აი ვატყობთ უკვე ეს ტრადიციული ქართული ოჯახები, რომ აი ოჯახზე მიდის დარტყმა, იმიტომ რომ თუ გადაივლის, თქვა ჩვენი თაობა, მე კიდე გადაივლის მომდენო თაობა და აი მომავალ თაობებს არ ეცოდინებათ რა არის კარგი და რა არის ცუდი. აი ადვილად შეიძლება მიიდრიკოს ადამიანი ახალგაზრდა მით უმეტეს აი ცუდისკენ. ხო და ჩვენ აი ტრადიციული ქართული ოჯახები ვინც ვართ, აუცილებლად უნდა ჩვენ შვილებს ვასწავლოთ რა არის კარგი და რა არის ცუდი, რა არის ცოდვა და რა არის თქვა მადლი და რა არის ღვთისთვის სათნო. თავარი ჩემთვის არის, აქედან გამომდინარე, რომ ის ქრისტიანული ფასეულობები, აი მუდმივად ვკითხულობთ სასულიერო ლიტერატურას, რომ ქრისტიანოთ აღიზარდონ. ანუ თავარი ჩვენი ფასეულობა, ასე ვთქვათ, არის შეიყვარონ ღმერთი, დაიცვან ცნებები, ყავდეთ მოძღვარი, დაუჯერონ, ანუ მიყვნენ სულიერი მოძღვრის შევადარიგებებს და მშობლის მორჩილები, ასე ვთქვათ, პატივის ზემა იცოდნენ უფროსის. სახელმწიფო შედგება ოჯახებისგან და როცა ოჯახი იქნება ძლიერი, როცა ოჯახი იქნება ეკლესიური, თავისთავად ის ოჯახი იქნება და ის ქვეყანა იქნება ძლიერი, იმიტომ რომ ეკლესია რას ასწავლის თითოეულ ადამიანს, თავის მრევლს ასწავლის, რომ უნდა ვიყოთ პატიოსნები, არ უნდა მოვიპაროთ, სხვისი არაფერი უნდა შეგშურდეს, ერთმანეთს პატივი უნდა ცეთ, ერთმანეთის ხალხს პატივი უნდა ცეთ და უნდა ვიყოთ შეთანხმებული. ეს არის ჩვენი მოქალაქეობრივი უვალი, რომ თუნდაც განსხვავებული წმენის ადამიანს ისე მიუდგეთ ტოლერანტულად, თუნდაც განსხვავებული აზრის მქონე ადამიანს რაცა ისე დაველაპარაკოთ წყნარად და ერთად გადავწყვიტოთ ქვეყნისთვის რა არის კარგი და რა იქნება სასიკეთო და თავისთავად ესეთი ეკლესიური ოჯახები, ესეთი მრავალშვილიანი ოჯახებიც იქნება ძლიერი სახელმწიფოს გარანტი. ექვსი ბიჭი მყავს და ორი გოგონა მყავს. ცელკები არა უშავს, არ ძალიან ცელკები, მაგრამ არც ძალიან მშვიდები.
ძალიან კრეატიულები არიან, სხვა რაღაცებს იგონებენ, ძალიან აქტიურები, შესაბამისად მე ვიყენებ ასე ვთქვათ მათ რესურსებს და ვცდილობ რომ ყველაფერში ჩამულები იყვნენ. სხვადასხვა წრეებზე რომ ეს თავიანთი ეს აქტიურობა გამოიყენონ სწორი მიმართულებით. სიძნელებიც რა თქმა უნდა არის ბუნებრივია და ასე რომ არ იყოს უამრავი მრავალშვილიანი ოჯახი იქნებოდა. სირთულე პირველი უცებ რაც მახსენდება ეს არის საღინევრები უნდა ქონდეს მშობელს. მაქსიმალურად უნდა ეცადო მშობელი რომ მშვიდი იყო. თუ იმას ფიქრობ ის ფსიქოლოგიურად არ დაზიანდეს რომ მე კარგი დედა ვიყო, ეს ბავშვობა რომ კარგად დაამახსოვრდეთ ეს ბავშვობის პერიოდი, იმიტომ რომ მე თვითონ მქონდა ძალიან რთული პერიოდები ბავშვობაში, მაგრამ იმდენი ნათელი წერტილი მქონდა, იმდენი კარგი ასე ვთქვათ გამონათებები ცხოვრებაში, რომ აი მინდა რომ ბავშვმა ეს ნათელი პერიოდები ჩემმა შვილებმაც განიცადონ. ზოგჯერ ხდება ხოლმე რომ პირიქით ეხოწებას, რომ გადიგარე დაანები ამ ტელევიზორს თავი ვთქვათ, ამ კომპიუტერს, აი რაღაცა უფრო ჩაკეტილები არიან სახში და ამას ვებრძით ხოლმე ჩვენ რა თქმა უნდა და არ ვაძლევთ ხოლმე საშუალებას, რომ თქვა დიდხანს დასხდნენ კომპიუტერთან და დიდხანს იმეთქვით. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ უფრო ხალისიანი ბავშვობა ქონდა. სირთულეს წარმოადგენს მატერიალური მხარე. ანუ ძალიან ბევრი სჭირდებათ მოგეხსენებათ და მეც შეზებიზაბაგვარად ვცდილობ რომ ასე ვთქვათ ოჯახში წვლილი შევიტანო ინგლისური ენის პედაგოგი ვარ და ვმუშაობ ამ პროფილით. მე უღლესსაც აქვს თავისი სამუშაო, მაგრამ იმდენი გჭირდება მოგეხსენებათ, რომ არ ყოფნის და ასე შემდეგ. უფალი ამბობს ბიბლიაში, რომ ცისფრინველებს არ ტოვებ ზრუნვის გარეშე და მინდვრის ყვავილებს და მათ შეზრუნაო და თქვენზე ჩემ შვილებზე ხო უფრო მეტად ვიზრუნებო და ანუ გაიმედებს ამეთ. წმინდა პაისი ათონელი ამბობს, რომ როცა უფალი ასეთ სიტყვებს გვეუბნება ჩვენ ადამიანებთან, თითქოს მოვალე ხდება, რომ რავალშვილებს დაეხმაროს. და მართლაც ესეა ახლა. ჩვენ ცხოვრებაში ყოფილა ხოლმე უამრავი შემთხვევა, რომ ვიღაცა უცხო ადამიანს დაურეკავს ტელეფონზე, უთქვამს, აი თქვენზე გავიგერო, ბევრი შვილი ყავთ, მინდა თქვენი ოჯახის ნახვა, მოსვლა და მოსულა ხოლმე, რა ვიცი, ახლა უამრავი რაღაცა მომტანიათ, თანხითაც დახმარებიან პროდუქტებითაც და არ ქტოვებს უფალი, ეს შეიძლება ხშირად არ ხდება, მაგრამ აი არ ქტოვებს უფალი, შეიძლება რაღაცა ბავშვს წამოტკიდეს რაღაცა, შეიძლება ისეთი რაღაცა ტანსაცმელი ვერ ეცვას თქვათ. რაღაცა ისეთი ყველასგან გამორჩეული, მაგრამ ეს ხომ არ არის თავარი. თავარია რომ შვილები იყვნენ ჯანმრთელები და თუ უფალი მოგცემ შვილს, მოგეხმარება კიდეც მის გაზრდაში. ასეთი დიდი მლოცველი ყავს ხო პატრიარქის სახით და მისი უბრალოდ ერთი აი ლოცვაში ნათქვამი წინადადება რომ უფალო თქო შენ შეიძლება ჩემი ნათულები, ეს უკვე ყველაფერია. უწმინდესი დამოტარისი რომ არის შენი შვილისთვისა, ეს ძალიან დიდი სიხარულია და იმედი მაქვს რომ კიდევ ბევრი ადამიანი გააჩენს სწორედ ამიტომ რომ უწმინდეს მონაკლებს თავში შვილი. ბევრი ადამიანი, ბევრი ქართველი მიდის საზოგადოებრივ სამუშაოდ, ტოვებს საქართველოს წლებით, ზოგი აღარ ჩამოდის პირიქით, იქით მიყავს ოჯახის დანარჩენი წევრები და იცლება ხო საქართველოს და შემოდიან ვინ 1000 სხვა ეროვნების წარმომადგენლები აღარ ჩამოთვლი ხა სათითაო და სამწუხაროდ ქუჩაშიო გავილი ხოლმე უფრო ბევრი არაქართველი არის, შესამჩნევი აქვს ის სახის ფერით ხო, რომ ამჩნევ რომ არ არის ქართველი და შენ გძნობ რაღაცა უცირესობაში თავს ქართველი და რაც უფრო ბევრშვილს გავაჩენთ, რაც უფრო გავძლიერდებით ეკლესიური აზროვნებით და დავემორჩილებით ასე ვთქვათ ჩვენს ეკლესიის მამებს, მით უფრო კარგი ოჯახები გვეყოლება, მით უფრო მშვიდობის მოყვარეები ვიქნებით, მით უფრო ისეთი ვიქნებით, რა ქვია, ღვთისმოსავები და უფალი შეგოწევა აუცილებლად და მე უკვე შეიძლება ვიფიქროთ აფხაზეთის დაბრუნებაზე, სამაჩაბლოს დაბრუნებაზე. ეს ძალიან ბევრი ბიჭი მყავს და ვინც ის მომავალი ჯარისკაცები არიან და მათ დაიცან მომავალში საქართველო. ბავშვის ბუნება საიდუმლოთა საიდუმლოა. ბავშვი იგივე ადამიანია და მით უფრო ძნელი საცნობელია, რომ ძნელ წასაკითხ ქარაგმით დაწერილია თუ ესე ითქმის. და არა სხვილ და სრულასოებით, როგორც დამთავრებული კაცი. არ უნდა გიკვირდეს, რომ რასაც დიდ მდინარეში ვპოულობთ, იმას მის სათავეშიც ვხვდებით. ბავშვის სათავეა.
დასაწყისია დიდი ადამიანისა. წმინდა ილია მართალი, ჭავჭავაძე. სარწმუნოება, რომელსაც ადამიანის ჭეშმარიტ ღმერთამდე მიყვანა და ცხონება შეუძლია, მართლმადიდებლობაა. იგერწმენას იმ სახით ინახავს, როგორი სახითაც გადმოცემულია სულიწმინდის კარნახით დაწერილ წმინდა წერილში და გვიქადაგეს უფლის მოციქულებმა. დღევანდელ სიუჟეტში ჩვენ იმ სასწაულების შესახებ მოგითხრობთ, რომელიც ყოველ წელს სხვადასხვა ქვეყნებში აღესრულება. რა არის სასწაული? რას უკავშირდება იგი? და რისთვის გვეძლევა ადამიანებს ღვთიური ძალით გამოწვეული რაღაც განსაკუთრებული მოვლენა? სასწაული არის მოვლენა, რომელიც ცნობიერების განვითარების მოცემულ ეტაპზე არსებული ცოდნის ფარგლებში არ იხსნება. დაუჯერებელი რამ, რომელიც ბუნებაში არ ხდება, მაგრამ აი მოხდა. და სასწაულები ნათლად ადასტურებს დაუშვათ ზებუნებრივი ძალების არსებობას და მოქმედებას. შეუძლებელი კაცსაცვის, შესაძლებელი არ ღვთისმიერ. შესაბამისად ღვთისმიერ აღსრულებული ნებისმიერი ქმედება ღვთისთვისება დაგეკმება, ღვთისგან გამომდინარე ქმედება დაგეკმება და დავლინდება და არა რაიმე არაჩვეულებრივ მოვლენად. ნებისმიერი ღამე, რომელიც ღამდება, ან დღე, რომელიც თენდება, ჩვეულებრივი სასწაულია, რომელსაც ღმერთი უბუძებს კაცობრიობას. ღვთის ნება რომ არა, საკურველია სამყარო მაშინვე იმწამსვე შეწყვეტდა მოქმედებას. მაცხოვრის საფლავიდან გარდამოსული მადლმოსილი ცეცხლი, რომელიც ყოველწლიურად აღდგომის დღესასწაულზე აღესრულება. ღვთაებრივი ცეცხლი სასწაულებრივად მხოლოდ მაშინ გარდამოხდება, როდესაც კუვუკლიაში მართლმადიდებელი პატრიარქი შედის. ეს ცეცხლი პირველად მესამე საუკუნეში გადმოვიდა, კერძოდ ჟამთა აღმწერელი ჰიმნოფილოსი აღწერს და მოგვითხრობს, რომ ერთხელ საღდგომ ლიტანიობისას, როცა ლიტანიობას აღასრულებდა მაშინდელი იერუსალიმის პატრიარქი ნარცისი, მას კანდელებში გათავდა ზეთი და მან თქვა, რომ წყალი ჩაესხა ზეთის ნაცვლად და სწორედ ამ დროს მოხდა პირველად ცეცხლის გარდამოსვლა. ამ ცეცხლს აქვს უნიკალური თვისება ფიზიკური, ხო? იგი რამდენიმე წლის განმავლობაში არ წვავს ფიზიკური წყაროს გარეშე გარდამოედინება ღვთისგან. თქვენ მოგეხსენებათ, რომ აღდგომა იწოდება დღესასწაულთა დღესასწაულად. შესაბამისად, წმიდა ცეცხლის გარდამოსვლით ღმერთი კაცობრიობას ეუბნება, რომ იგი ისევ მასთან არის, რომ კაცობრიობას ღმერთმა კიდევ ერთი წელი აჩუქა, რომ ღვთაებრივი მადლი მიუხედავად კაცობრიობის ნედაცემული ცხოვრებისა არ განშორებია მას. საინტერესოა, რატომ გარდამოდის მაინცა და მაინც ცეცხლის სახით? ჩვენ წმინდა წერილში ხვდება მოვლენები, როცა ღვთაებრივი მადლი ადამიანებს სხვადასხვა სახით განეცხადება ხოლმე. ცეცხლის, ასე ვთქვათ, სახით გარდამოსვლა თავისთავად დაკავშირებულია იმ მნიშვნელობასთან, რომ ცეცხლი მოგეხსენება თქვენ, ერთი მხრივ არის წყარო სინათლისა და მეორე მხრივ მას აქვს შემწველობითი თვისება, რა. ანუ ასოცირებულია ნათელთან. ამიტომ როგორც სკოთ აღმატებული ნათელი, აღმატებული ნათება და ამ აღმატებულობის გამომხატველი ცეცხლი გარდამოდის აღდგომისას და ადამიანებს ახარებს სამყაროში ყველაზე დიდ მოვლენას, რასაც ჰქვია ქრისტეს ბრწყინვალე აღდგომა, რომელთაც სულგმულობს სრულად კაცობრიობა. აქ კრიტიკა არის ძალიან ადვილი. იმიტომ რომ არავის შეუძლია საპირისპირო დაუმტკიცოს. ნებისმიერი ევოლუციონისტი იტყვისო, შემოვალ კამერა შეიტანოთ, გადავიღოთ, ნახოთ როგორ გადმოდის ცეცხლი, რატო უნდა ნახოთ? დაგვიმალავთ. და ჩვენ ბუნებრივია გვაქვს ახსნა, რომ ეს სასწაულია და ეს ასე უნდა ხდებოდეს. ო, მოიმიზეს ეს ახლა ამაც სასწაული. ძალიან ხელსაყრელი პოზიციაა, გეტყვიან ირონიით. ნეიტრალური მხარე ფაქტობრივად არ არსებობს მოცემულ საკითხში. და რა თქმა ამ ეპიზოდში ძალიან კარგად ჩანს, რომ ეკლესია კი არ ებრძვის მეცნიერებას, არამედ მეცნიერება ცდილობს ებრძოლოს ეკლესიას. და ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ამ ეპიზოდში კარგად ჩანს, რომ მეცნიერება იმიტომ კი არ ებრძვის ეკლესიას, რომ ობიექტურად
ღმერთი არ არსებობს ხოლმე ეკლესიას ხალხი შეყავს შეცდომაში. არამედ იმიტომ, რომ ის დაინტერესებულია იმის კიცებაში, რომ ღმერთი არ არსებობს. მდინარე იორდანე. ნათლისღების დღესასწაულზე მდინარე იორდანე ჩერდება და რამდენიმე წამის განმავლობაში წყალი საპირისპირო მიმართულებით მიედინება. იორდანის უკუქცევა მართლუკუნ, როგორც მეფსალმუნებს ზანებს, განასახიერებს შეძრწუნებას სრულიად სამყაროსი ამ უდიდესი მოვლენის მიმართ. განასახიერებს ცხად გამომხატველობას, თუ რაოდენ დიდი მოვლენაა მაცხურის ნათლისღება ჩვენთვის კაცობ. რა თქმა უნდა, მასთვისობრივად მე გულისხმობ უფალს, არ ჭირდებოდა ნათლისღება, მან ნათელი იყო, რათა ამით ჩვენ ნათელ ვეღეთ. და ზოგადად მას თვისობრივად განკაცება არ ჭირდებოდა, მოგეხსენება თქვენ, იგი განკაცდა, რათა კაცი განიღბრთოს. რომ არ ადამიანის დაცემულობა, რა თქმა უნდა, არ იქნებოდა საჭიროება ღვთის განკაცებისა. და აი ესეც ძალიან საინტერესოა, რომ ნათლისღების ჟამს მოხდა სამების განცხადება. თქვენ მოგეხსენებათ, მეორე სახელი ამას ესე ქვია, ხო, განცხადება. ანუ განცხადდა ყოვლადწმინდა სამება. მამა, რომლის ხმაც ისმოდა ზეციდან, ესე არ ძეი ჩემი საყვარელი, რომელიმე სათნო ვიყავ. ძე, რომელიც ნათლიღებდა მდინარე იორდანეში და სულიწმიდა, რომელიც სახითა ტრედისათა გარდამოვიდოდა ზეციდან და დაადგრებოდა მაცხოვარზე. აი ეს ძალიან ესეთი, აი ამის გამომხატველი ნახან გახდა იორდანე და ღმერთმა ინება, რომ აი იორდანის სასწაული ყოველწლიურად აი ესეთი მასშტაბით აღესრულება, რათა კიდევ ერთხელ ადამიანებს ახაროს მუდმ, რომ ნათლისღების მადლმოსილება არის მრავალი მდინარე, რომელიც აღმა მიედინება მოქცევის შედეგად. ხო? თქვათ ტემზა ლონდონი, ლონდონამდე და ზოგჯერ ლონდონის ზევითაც მიედინება აღმა დღეში ორჯერ. დაახლოებით დღეში ორჯერ, ქარ არის ზუსტად 24 საათიანი ციკლები, მაგრამ მიმოქცევის შესაბამისად, როცა ზღვა მატულობს, ტემზა საკმაოდ დაბლაა, ლონდონი საკმაოდ დაბლაა ზღვიდან, ტემზა მიედინება მაღლა. დიდ მდინარეებზე, რომლებიც თავისი დინების მნიშვნელოვან ნაწილს მოედინებიან დაბლობში, და ჩაედინებიან ზღვებში, რომელთაც ახასიათებს დღეღამური მიმოქცევა, ყველა მდინარე იქცევა ეს. აქ არაფერი სასწაული არ არის. ჩვეულებრივი ბუნების მოვლენაა. დღეღამესავით, ზამთარ-ზაფხულივით. საინტერესოა სხვა რამ. იორდანე ჩაედინება მკვდარ ზღვაში. გამოედინება გალილეის ზღვიდან, ჩაედინება მკვდარ ზღვაში. და ჩემთვის უცნობია რაიმე ბუნების კანონი, ან რაიმე ბუნებრივი სტიქიური მოვლენა, რომელიც აიძულებდა იორდანეს შეჩერებულიყო ან გადინებულიყო აღმა. მაგრამ ეს იყოს ბუნებრივი მოვლენა, ეს იყოს სტიქიური ბუნებრივი მოვლენა, მაშინ მას ექნებოდა გარკვეული ციკლურობა და ეს ციკლურობა ექნებოდა შენიშნული. და რაც თავარია, ეს ციკლურობა არ იქნებოდა მიმული კონკრეტულ თარიღს. ჩემთვის უცნობია ისეთი ბუნებრივი მოვლენები, რომელიც ხდება წელიწადში ერთხელ. ერთად იმავე დღეს. ამგვარი ბუნებრივი მოვლენები, რამდენიც მე მახსოვს, არ არსებობს. მეტად საინტერესოა, რა მოვლენასთან გვაქვს საქმე წყლის კურთხევისას და რატომ არ ფუჭდება ნაკურთხი წყალი. მას ადამიანის ცოდვებისგან გაწმენდის და განკურნების ძალა აქვს. ლაბორატორიული შემოწმების შედეგად დასტურდება, რომ ნაკურთხი წყლის ფიზიკური სტრუქტურა იცვლება. მე მახსოვს, როდესაც უნივერსიტეტში ვსწავლობდი და ათეიზმს სწავლობდით, ყველას უნდა გვესწავლა ეს ათეიზმი. იქ ეწერა ასეთი, რომ აი როგორ ატუებენ მღვდლები ხალხს, რომ ესეც ამბობენ, რომ აი ნაკურთხი წყალი არ ფუჭდება, არასოდეს თვისებებს არ იძენს სხვას, ნუ ასე ვთქვათ, სუნი არ უჩდება და ასე შემდგომ, რომ ეს ხდება მხოლოდ იმიტომ, რომ მას ინახავენ ასე ვთქვათ ვერცხლის ჭურჭელში. ვესლის ჭურჭელში, რაცა შეიძლება ვესლის ჭურჭელში შენახვა ხელს უწყობდეს რამე წყლის, თქვათ, ჩვეულებრივი წყლის შენახვას, მაგრამ გამორიცხულია, რომ ის გადამწყვეტი ფაქტორი იყოს იმისა, რაც ხდება იმ სასწაულს ვერცხლის, რომელიც მართლა შეიძლება წლების განმავლობაში შენახულმა წყალმა კი შეინარჩუნოს თავისი, ასე ვთქვათ, სისუფთავე და თავის თვისებები. მე მაგალითად ჩამოტანილი მაქვს სტამბულთან, კონსტანტინოპოლთან ახლოს არსებობს ესეთი
წმინდა ადგილი, ახლა ისტინია ქვია. სწორედ იქიდან წამოვიღე წმინდა წყალი პატარა ჯურჩლით. მე ის დღესაც მაქვს ჩემთან კაბინეტში და მას არაფერი საერთოდ არ შეხებია. არ ვიცი. მე არ მგონია რომ რომელიმე სხვა წყალს არ ასე შეენარჩუნებინა თავისთვისებები. ეს ყველაფერი სასწაულია. ფაქტია, რომ ეს პრაქტიკაში არსებობს, მეცნიერებაში ეს არსებობს. ეს დადასტურებულია, რომ წყალი თავის სტრუქტურას იცვლის გარკვეული ინფორმაციის მიწოდების შემდეგ. ჩვეულებრივი წყალი ხრწნადია და იგი ასე ვთქვათ, ბუნებრივ პირობებში მალე ფუჭებადია. მაგრამ თუ კი წყალი ასე რომ ვთქვათ, ნაკურთხია, მაშინ საუკუნეების განმავლობაში მას არანაირი ფუჭებადობა არ მიეკარება. რატომ? იმიტომ კი არა, რომ ეს ასე ვთქვათ, განუხსნელობა წყლისთვისება, არამედ იმიტომ, რომ საღვთო მადლმა გარდაქმნა იგი განუხსნა. მირონი, გაურკვეველი წარმოშობის ზეთისებრი სითხე. მიუხედავად მეცნიერების არაერთი მცდელობისა, მირონდენა, როგორც მოვლენა, ამოცნობილი არ არის. დღესაც, ისევე როგორც წინა წლებში, მირონდენის მრავალი შემთხვევა ფიქსირდება. თუცა წმინდა ხაც მირონი გარდამოსდის, ამას აქვს თავისი მიზეზი. ეს მიზეზი შეიძლება ჩვენთვის იყოს განსხვავებული, შეიძლება არ იყოს განსხვავებული. ჩვენი მიმართება ამ შემთხვევაში ისეთია, რომ ჩვენ განვადიდებთ ღმერთს ამისთვის, ვმადლობთ ღმერთს ამისთვის და ვთხოვთ უფალს, რომ მისი ეს, ასე ვთქვათ, სასწაულებრივი გამოვლინება იყოს მშვიდობის მომასწავებელი და მშვიდობის დაამყარებელი და განსაცდელი ზამრიდებელი. ეს არის ყველა დაუხსნელი მოვლენა, აუხსნელი რა თქმა უნდა ადამიანებისთვის, რითაც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ ღმერთი ჩვენ გვეუბნება, რომ მისადმი განსაკუთრებული წვენით აღვნიშნოთ. თაბორის მთა, მთა, სადაც იესო ქრისტეს ფერიცვალება მოხდა. ყოველ წელს სრულიად მოწმენდილ ცაზეც კი აუცილებლად გამოჩნდება ღრუბელი, რომელიც მთელი დღესასწაულის მანძილზე ადგას თაბორის მთას. დაი გრიგოლ პალამა ბზანებს, რომ მაცხოვარმა მაცხოვრის ის სინათელი, რომელიც მისი სხეულიდან მოდიოდა, გადმოდიოდა მის შესამოსელზე, მის სხეულზე, მის შესამოსელზე და შემდგომ გარემოზე. და არა მარტო გარემოზე, შემდგომ როცა ღრუბელმა დაფარა, როგორც აღწერენ მახარებლები, გარემო იმ ღრუბელზეც კი გადავიდა ეს ნათელი. თვითონ ღრუბელი, თუ კი ჩვენ მას ფიზიკურ ასპექტში განვიხილავთ, პირიქით ნათლის დამხშობი წყაროა რა, ის თქვა ზეს თუ გადაეფარება, ასე რომ თქვა, ხო, მარტივად ახშობს მას, თქვა, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს ღრუბელი გამტარი იყო ამ ნათლისა და შესაბამისად ამ გამტარობის წყალობით ნათელს ფენდა გარემოსაც. ახლა აღმოსავლეთში არ არსებობს არც ერთი სხვა მთა, არც ერთი სხვა ცხელ უდაბნოს თავზე არ არსებობს. და უდაბნოში არ არსებობს რაიმე მთა სადმე, არც ამ უდაბნოების საზღვრებში არსებობს სადმე რაიმე მთა, სადაც ღრუბელი ჩნდება მაინდამაინც წელიწადში ერთხელ, მაინდამაინც ერთადმავე დღეს. და თორე ციალს კიდე ახსნა ადამიანი, რომ მისი ელექტრული მუხტი ძალიან დაბალია, დიდი ელო არ ხდება, მაგრამ პატარ-პატარა ნაპერწკლები არის. ქრისტეშობა ყველაზე უჩვეულო ღამე კაცობრიობის ისტორიაში. დიდხანსელოდა ადამიანი მაცხოვრის გამოჩენას. ელოდა იმ დღიდან, რა დღიდანაც განიდევნა იგი სამოთხიდან. შობის ღამეს მთელ სამყაროში მრავალი სასწაული მოხდა. ერთ-ერთი დიდი სასწაული კი ანგელოზების გამოცხადება იყო. მათ მწყემსებს ახარეს, რომ დავითის ქალაქში მხსნელი იშვა, რომელიც არის უფალი იესო ქრისტე. და ზეციდან მრავალი ანგელოზის გალობის ხმა მოისმა, რომლებიც ღმერთს ასე ადიდებდნენ: დიდება მაღალთა შინა ღმერთსა, ქვეყანასა ზედა მშვიდობა და კაცთა შორის სათნოება. იმ პერიოდში ხალხს სჯეროდა, რომ დიდი ადამიანის დაბადებისას ცაზე ახალი ვარსკვლავი გამოჩნდებოდა. მრავალმა წარმართმა, უმეტესად სპარსეთში, ებრაელთაგან იცოდა მომავალი მესიის, იუდეველთა დიადი მეფის შესახებ. მოგვები ელოდნენ, რომ როცა დაპირებული მეფე დაიბადებოდა, ცაზე ახალი ვარსკვლავი გამოჩნდებოდა. მართალია, წინასწარმეტყველება მესიის ვარსკვლავის შესახებ სულიერი გაგებით იუწყებოდა, მაგრამ ღმერთმა მისი გულმოწყალებით წარმართებში რომ რწმენა გაეღვიძებინა, ცნობა მათთვის უფრო გასაგები ფორმით, ცაზე უჩვეულო ვარსკვლავის გამოჩენით მისცა. როცა ქრისტეშობამდე ცოტა დროღა იყო დარჩენილი, სამი მოგვი პალესტინისკენ გაემართა. ბეთლემისკენ მიმავალთ გზას ისევის უჩვეულო ვარსკვლავი უჩვენებდა. სწორედ იმ ვარსკვლავმა მიიყვანა მოგვები ქრისტემდე.
მაინც ადამიანს ვარსკვლავით რატო განეცხადა ამ ადამიანებს ქრისტეშობის შესახებ. ხომ შეიძლებოდა რომ თქვა აი სხვა რაღაცით განცხადებოდათ, არა? იმიტომ რომ ამ ადამიანებისთვის ზოგადად ვარსკვლავი ძალიან ახლობელი იყო, იმიტომ რომ მოგეხსენება თქვენ რომ ისინი ვარსკვლავთ მრიცხველები იყვნენ, ანუ თანამედროვე ტერმინით ვთქვა ასტრონომები, ასე ვთქვა, რომელნიც მუდმივ დაკვირვებას აწარმოებდნენ ვარსკვლავებს. ნაწილი ეგზეგეტებისა ბრძანებს რომ ეს ვარსკვლავი იყო ანგელოზი, გონიერი ძალი, მაგალითად წმინდა ინოქრპირი ასე სახელდებს, რომელსაც ვარსკვლავის სახე ჰქონდა. მეორე საუბრობენ მაგალითად კირილე ალექსანდრიელი და ასე შემდეგ, რომ ეს იყო ვარსკვლავი, ოღონდ არაჩვეულებრივი თვისებების მატარებელი. თუმცა ერთ რამეზე ყველა თანხმდება, რომ ეს იყო ნამდვილად, ვარსკვლავის სახე ჰქონდა მას, თუ ვარსკვლავი იყო, ფაქტია, რომ ეს ვარსკვლავი გამორჩეოდა აბსოლუტურად ყველა ვარსკვლავისგან. რითი გამორჩეოდა? პირველ იმით, რომ ეს ვარსკვლავი არც იქამდე და არც იმის შემდეგ გაუჩინოდა და აღარ გამოჩეკილა. ბოლო წლებში უწმინდესისა და უნეტარესის, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსის და ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტის ილია მეორის კურთხევით შობისღამე კიდევ ერთ ლამაზ ტრადიციას უკავშირდება. სარკმელში ანთებული სანთლით ვეგებებით შობისღამეს, რათა ჩვენს ოჯახებში იშვას მაცხოვარი ჩვენი უფალი იესო ქრისტე. ვახსოვდეს, რომ ქრისტემდე სავალი გზა გაიარეს განსწავლულმა მოგვებმაც და უბრალო მწყემსებმაც. Christe Yeshua metrem saalio. თოთხმეტი იანვარს საქართველოში სახელმწიფო დროშის დღე აღინიშნა. ამ დღესთან დაკავშირებით თბილისის საკრებულოს აივნებიდან სახელმწიფო დროშები გადმოიფინა. სახელმწიფო დროშის დღე, როგორც ეროვნული დღესასწაული, საქართველოში 2012 წლიდან აღინიშნება. ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის დავით სერგეენკოს განცხადებით, ბოლო ორი კვირის განმავლობაში გრიპის ვირუსით ავადობის რაოდენობრივი მონაცემები შემცირებულია. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ამ მიმართულებით მუშაობა უნდა შესუსტდეს, რადგან ვირუსის გავრცელების პროცესი ისევ მძიმედ მიმდინარეობს. მისივე თქმით, თებერვალში გრიპის ვირუსის მაჩვენებელი შეიძლება გაიზარდოს. უწმინდესსა და უნეტარესს, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოს, ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტ ილია მეორეს მცხეთა-თბილისის ეპარქიის სამღვდელოება ეწვია. მათ საქართველოს მწყემს მთავარს მადლობის სიგელი გადასცეს. უწმინდესთან შეხვედრამდე ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის სიონის საპატრიარქო ტაძარში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის სამადლობელი და საჯანმრთელო პარაკლისი აღევლინა. სასულიერო პირებმა პარაკლისი საქართველოს ეკლესიის მეთაურის დაბადებიდან 96-ე, აღსაყდრებიდან 51-ე და სასულიერო მოღვაწეობიდან 61-ე წლისთავს მიუძღვნეს. ინიციატივა, რომელიც მცხეთა-თბილისის ეპარქიის სასულიერო პირების ინიციატივით განხორციელდა, მომავალშიც გაგრძელდება. შობის მახარობლები ვართ. ასე ეწოდა კონცერტს, რომელიც მიხეილ თომანიშვილის სახელობის კინომსახიობთა თეატრში გაიმართა. ღონისძიებაზე თავიანთი შემოქმედება ფოლკლორულმა გუნდებმა, პატრიარქის ნათლულებმა და საგალობელმა წარადგინეს. ღონისძიება ქრისტეშობის დღესასწაულს მიეძღვნა. ორგანიზატორთა თქმით, საშობაო კონცერტი ტრადიციულ სახეს მიიღებს და მომავალშიც გაგრძელდება. უწმინდესმა და უნეტარესმა, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსმა, ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტმა ილიამ მეორემ გიორგი მთაწმინდელის სახელობის საეკლესიო გალობის უმაღლესი სასწავლებლის იმ სტუდენტებს უმასპინძლა, რომლებიც გაცვლითი პროგრამის ფარგლებში ამერიკის შეერთებულ შტატებში მიემგზავრებიან. უწმინდესმა სტუმრები დალოცა და მათ წარმატება უსურვა. მიიღება საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე, სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტის შიო და უმაღლესი სასწავლებლის დამფუძნებლები ესწრებოდა.